ასია საქმე, რა ცოტა მოგვიანებით, მაგრამ ჩვენ გვინდა გავაკეთოთ ბატონი ბიძინა ესე იგი ორი სამი კაცის პრემიერ-მინისტრმა და გამოგზავნილი ორი წერილი უფრო ასეთი აბა ფაქტები თქვა ყველაფერს წავიღეთ ჩვენ უფროსი ირაკლი დონდონაზე მისვლას საქართველოს გაცნობებთ რომ თქვენი მოთხოვნით და საკმაყოფილებლად საჭი რატო გამომიღეთ რატო მუსიკალური ის აგერ ორი წადის ჩვენ მომზადებული გვაქვს ოფიციალური მიმართვაც ბატონი ბიძინა ივანიშვილის სახელზე, აგრეთვე ქალბატონი თეატრულოკიანის სახელზე, რომელიც ოფიციალურად დარეგისტრირდება ჩვენი პრესკონფერენციის შემდეგ ფოსტაში გაიგზავნება და ამაზე ველოდებით პასუხს. ისეთი სამართლებრივი ბაზა მოამზადა წინა ხელისუფლებამ, რომ მოსამართლეს თავის უკანონო გადაწყვეტილებაზე პასუხს ვერ მოსთხოვთ, მაგრამ ხო შეიძლება გამოსწორდეს სიტუაცია, რომ ის დამნაშავე პროკურორები დღეს აღარ იჯდნენ პროკურატურის ორგანოებში. კანონო პატიმრობაში მამყოფეს ათვე ნახევარი. ეხლა დღეს დეობით ისე იგი პროკურორი, ვინც ჩემს მიმართ გამოიტანა ასეთი არაკანონიერი გადაწყვეტილება, ისევ აგრძელებს თავის საქმიანობას. იქნებ პრემიერ-მინისტრმა და იუსტიციის მინისტრმა გამცეს პასუხი, აი სანამ უნდა ველოდო სამართლიანობის აღდგენას.